იაგო, რა ცვლის გირჩისთვის და თქვენთვის გუშინ განვითარებული მოვლენები? გუშინ განვითარებული მოვლენები მოლაპარაკების პროცესს აქცევს უფრო კონსტრუქციულს და აშორებს მას იმ საკმაოდ მძიმე ტვირთს, რომელიც თან ახლდა მოლაპარაკების მაგიდას. რომ ადამიანები სულ ამბობდნენ, რომ აი ნახეთ, ვისაც არ უნდა მოლაპარაკება, მინიმუმ ამ თემას სულ წინ წამოწევდა, როგორც კი რამის შაშლა მოუნდებოდა. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ჯერ კიდევ გვყავს დარჩენილი ციხეში ერთი პოლიტპატიმარი, ამის მიუხედავად ეს პროცესი შეარბილებს იმ მოლაპარაკების პროცესს და თუ მხარეებს უნდათ, მასზე შეიძლება მოახდინოს პოზიტიური როლი. ამას სulis ნამდვილად. ანუ თქვენს იზიარებთ როგორც ხვდები ოპოზიციის დანარჩენი ნაწილის პათოს, რომ გიორგი რურუას გათავისუფლება იქნებოდა ის ნაბიჯი, რაც შემდგომში შესაძლებელს გახდიდა უფრო კონსტრუქციულ მოლაპარაკებებს. სწორად გავიგე? მე ბატონ რურუასთან დაკავშირებით ყოველთვის დამიფიქსირებია პოზიცია და ეს პოზიცია არასოდეს არ შემიცვლია. საინტერესო იყო, როგორც გავიგეთ, თქვენ გქონდათ კომუნიკაცია ქართული ოცნების წარმომადგენელთან, მამუკამ დინარაძესთან, ხომ? დიახ. რაზე შედგა ეს კომუნიკაცია და თქვენგან გვესმის სხვა შორის თქვენ საუბრობდით, ბატონი ვახოთ საუბრობდა იმაზე, რომ ინტერესი გქონდათ კომუნიკაციის ქართული ოცნების გუნდის წარმომადგენლებთან. რა მოისმინეთ თქვენ და ასევე საინტერესოა მაყურებლისთვის ალბათ, რა მოისმინეთ ისეთი, რასაც საჯარო პოზიციონირებისას მათგან ან იმ ფორმატში, როდესაც დიპლომატების ფასილიტატორობით ოპოზიციური პარტიები ხვდებოდით, ვერ მოისმენდით. ჩვენი შეხვედრის დასაწყისი იყო ასეთი. მე მოვისმინე, რომ ბატონმა თქვენ იცით, რომ მე ვაკრიტიკებ ხელისუფლებას და ოპოზიციას იმაში, რომ მათ ორივეს უნდა ქართული პარლამენტარიზმის ჩამოშლა. და ერთ-ერთ მათგანს მაინც რო გულწრფელად უნდადეს ის რომ პარლამენტი შედგეს, ეს პარლამენტი შედგებოდა. ამაზე გამაკრიტიკა ბატონმა დინარაძემ. ეს ბატონ იაგო, ეს პასუხისგებლობის ასე თანაბრად გადანაწილება რამდენად სწორი არის? თქვენც იმ ოპოზიციას წარმოადგენთ, რომელიც ახლა ბოიკოტშია. კი, მესმის, უბრალოდ დავასრულებ აზრს და მიხვდებით, რატომაც არის თანაბრად ეს პასუხისგებლობა ჩემგან გადანაწილებული. ბატონმა დინარაძემ გამაკრიტიკა იმის გამო, რომ მე თანაბრად, აი როგორც ახლა თქვენ მეკითხებით, რომ თანაბრად როგორ არის პასუხისგებლობა გადანაწილებული ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის, ხელისუფლებას ხომ მეტი პასუხისგებლობა მოეთხოვება, ბატონ დინარაძის კრიტიკა იყო, რომ აი როგორც მიუხედავად იმისა, რომ იაგო კონსტრუქციულია ზოგადად ამ შეფასებისას, ის ოპოზიციური გავლენის ქვეშ არის და სავალდებულოდ უნდა გვახსენოს ჩვენს ხელისუფლება, რომელიც ამასთან მიმართებით საერთოდ არაფერს შუაში არ ვარ და ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ჩვენი კოლეგები პარლამენტში იყვნენ. ასეთი კრიტიკა მოვისმინე. რაზეც მე საჯაროდ გამოვთქვი სურვილი, რომ არაფორმალურ გარემოში შევხვედროდი ბატონ დინარაძეს. იქიდან გამომდინარე, რომ მე სანამ საჯაროდ ადამიანებს ვაკრიტიკებ, მანამდე თუ მათ სურვილი აქვთ ამ კრიტიკაზე პასუხი, მინდა რომ პირადად უთხრა ხოლმე, რომ მე ხაცა იმის პოზიციები მოვისმინო, მე ჩემი პოზიციები გქონდეს და რაღაცნაირად შევჯერდე. ჩემ კითხვას რო დაუბრუნდეთ, მაშინ რა მოისმინეთ ისეთი, რასაც საჯარო კომუნიკაციისას ან იგივე პარტიები დიპლომატების შუამავლობით ვერ ისმენდით. ნახეთ, მთავარი არგუმენტი, რომელიც ჩემი საუბრის წინააღმდეგ ქონდა ბატონ დინარაძეს, სინამდვილეში იყო ის, რომ ჩვენ როგორ არ გვინდა შეთანხმება, ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის. აი ნახეთ, არ შეგვიწყვეტია უფლებამოსილებებიც კი, ველაპარაკებით, ფასილიტატორებთან ვცდილობთ დავამტკიცოთ, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას არ უნდა, მიხეილ სააკაშვილს არ უნდა პარლამენტში შეიყვანოს ოპოზიცია. მათი რწმენით ის რაც არ უნდა მაგას საჯაროდაც ვისმენდით და აი ზუსტად ეგ იყო ჩემი კითხვა, რა გითხრეს განსხვავებული. მე ყველგან საჯაროდ დავდივარ თქვენთან და ერთგან სხვა ვიტყვი და მეორეგან სხვას. ამიტომ მინიმუმ ის თავარი ისი თქმაც მინდა აქაც იყოს და მე ნებისმიერ კითხვაზე მზად ვარ სავასუხოდ. მთავარი თემა ის იყო, რომ როგორ შეიძლება თქვენ ფიქრობდეთ, რომ ჩვენ თანაბრად ვართ ამაში პასუხისმგებელი, მაშინ როდესაც ნაციონალურ მოძრაობას არ უნდა პარლამენტში შესვლა არც ერთ რაც არ უნდა მოხდეს, მათ უნდა ჩამონგრევა პარლამენტარიზმის, რომ იყვნენ ქუჩაში და უნდათ რომ რევოლუციით მოვიდნენ ერთპიროვნულად. ეს იყო მათი პრეტენზია და ამის არგუმენტი იყო ის, რომ აი თქვენ რაც შესთავაზებთ მაგალითად, შენ რასაც თავაზობდი, რომ ადგილობრივი თმართველობის არჩევნები გამოიყვანოთ ერთგან პლებისციტად. აქ შეიძლება და ჩვენ მქონოდა პრეტენზია, მაგრამ ამათ რა უნდა ქონოდათ პრეტენზია? უარი რაზე გითხრეს, ისე რომ საერთოდ არ დაგელაპარაკდნენ და თავისთვის გამოიკეთდნენ ლელოს ოფისში, ისე რომ თქვენც არ მიგიწვიეს. ამიტომ არა აქ აზრი, თორე განა ჩვენ არ გადავდებთ ან განხილვას ან თქვენ რა უპასუხეთ? იაგო ამაზე. მე მოვითხოვე დრო ამ არგუმენტის გასაბათილებლად. და აი ახლა არ გაქვთ არგუმენტი იმისთვის, რომ კითხვას ჩამოვაყალიბებ თუ შეიძლება. იმის ასახსნელად ახლა არ გაქვთ არგუმენტი, რომ მაგალითად თქვენ პირადად არ ხართ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გავლენის ქვეშ.
არა, ეგ გავლენის ქვეშ ეგ არ უთქვიათ, მათ იციან რომ მე არავის გავლენის ქვეშ არა ვარ. მათ იციან, მაგრამ საქმე მდგომარეობს სხვა. ან დანარჩენი ოპოზიცია თქვენი კოლეგები ვისაც ესაუბრებით პატივსცემთ რომ ისინი არ არიან და მათ აქვთ არგუმენტები. ანუ თქვენ არ შეგეძლოთ ოპოზიციური არგუმენტების წარმოდგენა. საჭიროა მე ხო არგუმენტი არც გულისხმობა, არგუმენტს გეკითხებით. არა, არგუმენტი ხომ მითხრეს, რომ აი ამათ რომ უნდათ შესვლა, შერაშესთავაზე იმაზე, ასეთ სიტუაციას ხო არ მოგიწყობდნენ და რაღაცა ოპოზიციიდან გავრიცხავთ, ამათ ხო არ იტყოდნენ. და გაჩუმდით თუ უთხარით რომ მე არ მაქვს ახლა პასუხი და არა, მე ვუთხარი რომ ამ თემას გავიტანდი. გამოდის რომ ეთანხმებით ამ წუხილს, იმიტომ რომ სანამ არგუმენტი არ გაბათილდება, მე შეიძლება ჩემი პასუხი გავცე ცოტა ხანში, მაგრამ ჯერჯერობით ჩემი კოლეგების მოქმედებებს ვაკვირდები. მე ხო საჯარო სივრცეში ვსაუბრობ ამაზე. მე მაინტერესებს ისინი რა არგუმენტს შემაშველებენ. ამის საწინააღმდეგოდ, აი თქვენ რა არგუმენტს შემაშველებთ? ხალხი ამბობს რომ არ უნდათ ამათ შესვლა, უნდათ ჩაშლა. მე ჩემს არგუმენტს არ გეტყვით, მაგრამ შემიძლია რეზიუმე გავუკეთო იმ არგუმენტებს, რაც პოლიტიკური პარტიებისგან მოგვისმენია, იმ პარტიებისგან, რომელთან ერთადაც თქვენ ხართ, ისინი არ აღიარებენ შედეგებს, ვინაიდან თვლიან, რომ ეს არ არის რეალობის რეპრეზენტაცია, გამომდინარე გაყალბების ხარისხიდან და ასევე ამბობენ, რომ ეს პროცესი და ეს პროტესტი არის სამართლიანი თამაშის წესების შესახებ, სადაც არასდროს პარტია, რომელიც არის ხელისუფლებაში, არ უნდა იყოს იმ გავლენის მქონე, რომ არჩევნების შედეგებზე ასე იქონიოს ზეგავლენა და ბევრ კომპონენტს მოიცავს ეს სამართლიანობის საკითხი. თქვენ ძალიან კარგად იცით, მაგრამ გავიმეოროთ შეგვიძლია სამ კომპონენტიანი იყო ეს ოპოზიციის წარდგენილი მოთხოვნები. რომელი ნაწილის გადაცემა გაგიჭირდა თქვენმა? მესამე რომელი იყო? მესამე. პოლიტპატიმრების თემას ეხებოდა საარჩევნო რეფორმას და ხელახალ არჩევნებს. არა, თქვენ ცდებით. არ იყო სამი მოთხოვნა ოპოზიციის მხრიდან? 4 იყო. დაამატეთ. არა, რა დავამატოთ, თქვენ ხო თქვით რომ 3 იყო და ველოდები გაასწორეთ რომ მე-4 ჩაამატოთ. მე-4 მაინტერესებდა მე და იმიტომ. ამიტომ მე-4-ც იყო, ეს იყო პროპორციული არჩევნები ბუნებრივი ბარიერით. ბუნებრივი ბარიერით, რომელიც თქვენ ჩამონათვალში ვერ მოყვა, მაგრამ იქ იყო. პროპორციული დიდი ხანია არის ოპოზიციური სპექტრის მოთხოვნა და ამას დიდი ხანია ვსაუბრობ და ჩვენს მაყურებელსაც ვესაუბრებით. ჩემს არგუმენტს დაუბრუნდები. რა ვერ უთხარით თქვენ მამუკამდინარეძე? სად გაგიჭირდათ ოპოზიციის არგუმენტების ჩამოყალიბება? ოპოზიციის არგუმენტებზე ჩვენ დიდი ხანი ვილაპარაკეთ რამდენიმე საათი. მე გეუბნებით თავარს ახლა 4 საათიან შეხვედრას ხო აქ მე და თქვენ ერთად ვერ ვისაუბრებთ. მე უბრალოდ გეუბნებით თავარი არგუმენტი რა იყო, რაზეც მე ავიღე დრო იმისთვის რომ გამეტანა მაშინ ასე გითხავთ, თქვენ რაში წარმოადგენთ ოპოზიცია ამ შეხვედრაზე? მე ოპოზიცია წარმოადგენე ბევრ რამეში, რასაც საჯაროდ საუბრობ, მაგალითად იმაში, რომ ქართული ოცნების თავარი პრობლემა, რომელმაც ეს ყველაფერი გამოიწვია, ის იყო, რომ ჩვენ არჩევნებამდე მივედით ისეთი სიტუაციით, რომ არც ერთი ორგანო არ იყო ისეთი, რომელსაც ოდნავ მაინც ვენდობოდით. და სადაც ქართული ოცნების ნათქვამზე გაყოლა, მოდი კი ბატონო, გავყვეთ ამ საკითხს, აი აქ გავარკვიოთ, სასაცილოდ არ გამოჩნდებოდა. ეს იყო პირველი ბრალდება ჩემი. მეორე ბრალდება ჩემი ის იყო, რომ ქართულმა ოცნებამ მთელ ამ პროცესში ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ოპოზიცია პარლამენტში არ შესულიყო, იმიტომ რომ ემუქრებოდა თავარ მონაწილეს ოპოზიციის მხრიდან მოლაპარაკების მაგიდასთან მთელ ამ პროცესში ნაციონალურ მოძრაობას. უნდოდა რომ ოპოზიცია იქ პარლამენტში შესულიყო ნაციონალური მოძრაობის გარეშე, იმიტომ რომ ისინი ქუჩაში აღმოჩენილიყვნენ. ბევრი სხვადასხვა არგუმენტი მქონდა უბრალოდ ამ ფორმატში, რა ფორმატშიც ახლა ჩვენ ვართ. აზრი არ აქვს საუბარს ამ არგუმენტების განსახილვად. ამისთვის დიდი ხანი უნდა დავждეთ და პუნქტ გავიაროთ ყველაფერი. მე გეუბნებით რომ მათი მთავარი დასაყრდენი მათ შორის ფასილიტატორებთან მოლაპარაკების მაგიდასთან არის პირველი ის, რომ არჩევნები არ გაყალბებულა და ამას ვამტკიცებთ იმით, რომ 1%-იანი სხვაობაც ვერ დაგვიმტკიცა ოპოზიციამ და მათ შეეძლოთ ეს დაემტკიცებინათ, იმიტომ რომ ის ოქმები, რომლებიც სადღაც ინახება და ჩვენ გვაბრალებენ, რომ გადმოკეთებულია, ყველა შეიცავს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების, ევროპული საქართველოს მხარდამჭერების კომისიის წევრების ხელმოწერებს და თუ რამე იქ გაყალბეს იმათმა და არც ერთ ადამიანზე თვითონ არ დაუწერია ნაციონალურ მოძრაობას და ევროპულ საქართველოს განცხადება, რომ აი ეს კაცი სიყალბეშია მონაწილე, ჩვენი წარმომადგენელი. და მოდი ახლა გაასამართლეთ, რომ იქ დაგვედგინა სიტყვაზე ეს კაცი იყო თუ არა მართლა ამაში მონაწილე და დამნაშავე. თქვენგან იაგო მაინც რჩება შევეძლება, რომ კრიტიკის მეტი წილი მიდის ოპოზიციის დანარჩენი ნაწილისგან. ხომ არ გაგჩენიათ ესეთი კითხვა თუნდაც თქვენ თავთან, რომ შესაძლოა ხელისუფლება ცდილობდეს თქვენ გამოყენებას. რატომ გეკითხებით ამას? არა შეურაცხყოფელი კონოტაციით რასაკვირველია, ანუ ისინი ხშირად საუბრობენ, რომ არსებობს ოპოზიციის კონსტრუქციული ნაწილი და დანარჩენი, რომელიც არის ამ მოლაპარაკებების წინააღმდეგი. თქვენ როგორ ფიქრობთ, როცა ერგებით იმას, რასაც ხელისუფლება ასე კატეგორიებად ყოფს და იმეორებთ მათ არგუმენტებს, რაშიც ისინი აკრიტიკებენ ოპოზიციას? ხომ არ გონიათ, რომ ცდილობს ქართული ოცნება და იგივე მამუკამდინარეზე რა მოტივაციით შეხვდათ თქვენი აზრით?
არგუმენტებს იმათსაც ვიმეორებ, იმათ ამბავს გიყვებით, მათთან შეხვედრის ამბავს გიყვებით და შეგნებულად კითხეთ, ანუ ორივეზე ვსაუბრობთ. ამბავი მკითხეთ, იქ რა ხდებოდაო, მეგობრებით, იცი რას გეუბნებოდ, რას ამბობენ. ისიც ხო კითხეთ თქვენ აუთხარით მეთქი, აი. დიახ, ეგეც ხო გიპასუხეთ, ანუ ჩემთან მე ხომ ვცდილობენ თქვენი აზრით გამოყენებას ამ პოლიტიკურ პროცესში. მეც ვცდილობ მათ გამოყენებას, ისე როგორც მანამდე ვცდილობდი და ახლა ვცდილობ ოპოზიციის გამოყენებას ჩემი მიზნების მისაღწევად, ისინი ვცდილობენ ჩემს და სხვა ვიღაცების გამოყენებას კიდე თავიანთი მიზნების მისაღწევად. ცხოვრება ასეთია. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ერთმანეთის გამოყენებას, ასეთ გამოდის ადამიანთა თანამშრომლობა პოლიტიკაშიც და პოლიტიკის მიღმაც. მე როცა მოვდიოდი პოლიტიკაში, ვიცოდი რომ ეს ასეთი პროფესია იყო, აქ არაფერი გასაკვირი არ არის. მეორე საკითხია, მე რამეს არასამართლიანს ვითხოვ, ტყუილს ვლაპარაკობ და ასე შემდეგ თუ არა, თორემ ქართულ ოცნებას ან ნაციონალურ მოძრაობას ან ვიღაცის მოსაზრებას რომ ჩემი აზრი დაემთხვეს, ოპოზიციაში არის ხალხი, რომელსაც ჩვენ ახლა ძალიან მკაცრად ვაკრიტიკებთ, მაგრამ ჩემი და მათი მოსაზრებების 80% სამყაროსთან დაკავშირებით უბრალოდ ერთმანეთს ემთხვევა. ეს ხო არაფერი შუაში არ არის საერთოდ. მე გეუბნებით ისინი რას ამბობენ. ჩემი კითხვა ასეთ ზოგად ფილოსოფიური არ იყო კონკრეტულ პოლიტიკურ პროცესს ეხება, სადაც ისინი ცდილობენ ოპოზიციის წარმომადგენლების ჯგუფებად დაყოფას და ცალკე კომუნიცირებენ, როგორც ალეკ ველისაშვილთან, ასევე თქვენთანაც ჰქონდათ ცალკე შეხვედრა. ოპოზიცია ჯგუფებად ისედაც არის დაყოფილი და ეს მათი სიძლიერია, იქ 8 პარტიაა ოპოზიციიდან შესული, რაც ნიშნავს, რომ ჯგუფები უკვე არსებობს და ამას ჩვენ დაყოფილია და ამ საკითხში აგო რასაკვირველია თორე ვიცი რომ ბევრ თემაზე განსხვავებული მოსაზრება აქვს პარტიებს და უნდა გქონდეთ კიდეც. ამ თემასთან დაკავშირებით რაც შეეხება ჩვენ მე ვარ სამართლიანობის გულშემატკივარი. მე მგონია რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ისე რომ მართლები ვიყოთ მოლაპარაკების მაგიდასთან. ჩვენ ახლა ვართ იმედად იქ ამერიკაში რომ ხელისუფლება შეიცვლება და აქ ელჩს მითითებას მიცემენ რომ ოპოზიციის მხარეს გადმოვიდეს და ის უცბად გადმოვა ჩვენს მხარეს. ჩვენ ამ გულუბრყვილო აზრის იმედად ვართ. მე არ მინდა ამ აზრზე ამაზე არის დანარჩენი ოპოზიცია, გარდა გირჩისა. და მგონია რომ ეს არის აბსურდი. ამას არ გააჩნია. ანუ თავისთავად ალბათ ამერიკის შეერთებული შტატების მნიშვნელობას ამ პროცესში არ დააკნინებდით, თუმცა არ ვიცი, ბევრ ამის მე თქვენი აზრით ახლა ვაკნინებ ამერიკის არა, ანუ ზუსტად ეგ გითხარით, ალბათ არ აკნინებთ თქო და ოპოზიციურ პარტიების წარმომადგენლებისგან ჩვენ არ მოგვისმენია რომ მხოლოდ ამასელიან. ერთი რამე მინდა რომ მოვისმინოთ ერთად, არ ვიცი ქონდათ თუ არა საშუალება ივერი მელაშვილისთვის მოგესმინათ და მისი პოზიციისთვის ამ პოლიტიკურ მოლაპარაკებებში პოლიტპატიმრების საკითხის და უშუალოდ მისი პატიმრობის შესაძლო გამოყენების შესახებ არ ვიცი თქვენ თუ უსმინეთ გუშინ ალეკ ველისაშვილის განცხადებებს მის მიმართ მადლიერებაც გამოხატა თუმცა ამავდროულად მან თქვა რომ არ უნდა რომ გახდეს მისი გათავისუფლება იმის საბაბი რომ ოპოზიციურმა პარტიებმა თავის პროტესტზე უარი თქვან ერთად მოусმინოთ ამ განცხადებას პოლიტიკაში არ ვარ, მაგრამ ჩართული ვარ, ესე ჩამრთეს. პოლიტპატიმარი ხართ? ვარ, კი ბატონო და იცით რა არის? მადლობა მინდა უთხრა ყველას, მათ შორის ბატონ ელისაშვილსაც. ოღონდ თუ ჩემი გარეთ გამოსულა გახდა ვიღაცის პარლამენტში შესვლის მიზანი არ მოდის ეს ჩემში არ მოსულა თუ უნდა მაინც და მაინც დასამტკიცებლად წავალ და უკან ჩავждები აი მირჩევნია ეს იმიტომ რომ როდესაც არის ეს მთავრობა წასასვლელია არაფრის გამკეთებელი უმაქნის მთავრობასთან გვაქვს საქმე ეხანი უნდა შეიცვალონ თუ ქვეყნის განვითარება გვინდა აი პოლიტიკურ განცხადებას ვაკეთებ ახლა მაპატიეთ აი ხო კი ბატონო გისმენთ წასასვლელები არიან იმიტომ რომ მე ვნახე ვინ არიანო ვაანალიზებ იმას რაც ხდება გარეთ იმ თემაში სადაც ჩართული ვარ და რაც ვიცი იქაც ვიცი რა ხდება ამიტომ უარგისები არიან წასასვლელები არიან ამიზნით ოპოზიცია გაერთიანებულია ხო გაერთიანდა მოხდა გაერთიანება კი ბატონო იქ არჩევნები გაგვიყალბეს რაღაცა ეს და გაერთიანდა ეს ოპოზიცია და მოილაპარაკეს ეს ერთიანობა და ამ დროს ის განცხადება რომ აი იცი რა მელაშვილს გამოუშვებენ და მე გავქანდები და პარლამენტში შევალ უკაცრავად რა ჩემით მანიპულირება უკაცრავად ნუ რა ვიცი აი სულ ყველასთან მადლობა მათ შორის მასაც უხდი მადლობას თუმცა კი ახლა მისი პოზიცია ის რომ აი გამოვიდა მელაშვილი და პარლამენტში ამიტომ მაქვს უფლება რომ შევიდე თქვენ არ აძლევთ ამის უფლებას თქვენი სახელის გამოყენების უფლებას ოპოზიციური ერთობის დარღვევისა და
არ ვიცი ქონდა თუ არა მოსმენის საშუალება, ბოდიშ თუ ხელმეორედ მოგასმენებ, თუმცა მაყურებლის ნაწილს შესაძლოა ნანახი არ ქონა და ვფიქრობ საინტერესო იყო მის პოზიციის მოსმენა ამ თემაზე, ისევე როგორც ჩვენ ვიცით იმ ადამიანების პოზიცია, ვინც ისნის ალკო კომისიის თავმჯდომარის საქმეს დააკავეს და ასევე ჩვენ ნანახი გვაქვს გიორგი რურუას წერილებიც. ამ ადამიანებს არ სურთ და ძალიან მკაფიოდ ამბობენ ამას, რომ ხელისუფლებამ გამოიყენოს ისინი პოლიტიკური მიზნების მისაღწევად და ეს კონკრეტული გზავნილი გუშინდელ ალეკველისაშვილის განცხადებასაც მიემართებოდა რასაკვირველია. თქვენი შეფასებაც მაინტერესებს, თქვენ თვლით თუ არა, რომ ალეკველისაშვილი გადაჭარბებულად აფასებს საკუთარ როლს ამ პროცესში და ზოგადად როგორ ხედავთ თქვენ მოლაპარაკების გაგრძელების პერსპექტივას? ნებისმიერი ვისაც არ უნდა ეთქვა რაღაცა მე გამოვაშვებინე პოლიტპატიმრები, ალბათ უკვე იქნებოდა გადაჭარბებული ჩემი აზრით, ვინც არ უნდა ყოფილიყო ამის ავტორი. მე არ ვიცი ბატონი ივერის სიტყვებზე რატომ უნდა გავაკეთო კომენტარის პოლიტიკოსი არ არის მე არა ამ ადამიანების პოზიცია შეგიჯამეთ მე ვისაც ეხება პოლიტიკური მართლმსაჯულება საინტერესო ალბათ პოლიტიკოსებისთვის ხომ ეს არა მესმის მე მისი პოზიცია სრულად მესმის ასევე ვფიქრობ რომ რაც ალიკოზე გითხარით ესეც გასაგები იყო ჩემი აზრით მე პირობითად ამ ფაქტს არ უკავშირდებოდა ჩემი პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხი მე ვულოცავ გათავისუფლებას ბატონი ივერი მელაშვილს და ბატონი ჩოვას ფიქრობ რომ ამ ქვეყნისთვის არის კარგი ის რომ მას არ ყავდეს პოლიტპატიმრები ჩვენ მხოლოდ ამ სამი პოლიტიკური პატიმრისთვის კი არ ვიბრძვით ამ შემთხვევაში ჩვენ იცით რომ ჩვენი მიზანი არის ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის შერიგება და ამ შერიგების გამოხატულება იყოს პარლამენტში შესვლა და კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანა. შესაბამისად თუ ეს პროექტი განხორციელდა ჩვენ ამის გამო არ გვეყოლება პოლიტპატიმრები, იმიტომ რომ ჩვენ პოლიტპატიმრები ვყავს ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების ომის გამო. და ეს ყავდა 3 გაზაფხულზე, გამოვუშვით 2, ახლა ისევ 3 ყავდა. ახლა ისევ 1 ყავს და ნუ თუ ესე გაგრძელდა და თუ ეს ხალხი ვერ შევარიგეთ მომავალს კიდე 3 შეიძლება პოლიტიკური პატიმრები მითო ყავს რომ ახლა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში არ შედის პოლიტიკური პატიმრები მანამდეც ყავდა ანუ შერიგებას გულისხმობთ აბა როგორ უნდა შეარიგოთ ორი ოპოზიციური პარტია ან რას გულისხმობთ შერიგებაში და ჩემი ბოლო კითხვა იქნება შემდეგ თიგა ბაკუჩავა ყავს ჩვენ სტუდიაში და ის გვეტყვის რას ფიქრობს ამ შერიგებაზე შერიგება ნიშნავს იმას რომ ჩვენ 9 წელია სამყაროში ყველაზე უაზრო ომია ირან-ერაყის ომი ითვლება ყველაზე უაზრო ომად 80-იან წლებში ამაზე უფრო უაზრო ომი სამყაროში არის ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ბრძოლა, რომელიც გრძელდება 9 წელია და რომელსაც არანაირი შინაარსი რეალურად არ გააჩნია, გარდა ის, რომ ორი ადამიანი, მიხეილ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი, საკუთარი პოლიტიკური ბიზნესისთვის იყენებდა მტრობის დათესვას საქართველოს მოსახლეობას შორის. და ჩემი აზრით, ჩვენ ამას სანამ არ დავამთავრებთ, ჩვენ ყოველთვის გვექნება აი ესეთი სიგიჟეები, რაც ახლა გვაქვს, ყოველთვის ვიქნებით ღარიბები, იმიტომ რომ ჩხუბის გარდა არაფრისთვის არ გვცალია, მუდმივ ომში ვართ. ქვეყანა ორად გვაქვს დაყოფილი და ვიბრძვით და ამ ბრძოლის ფარგლებში პერმანენტულად ყავს პოლიტპატიმრები. ჩვენ თუ ასე საბაბი არ აღმოვხვდით, აი, ავადმყოფობას არ უმკურნალეთ, სიმპტომის კურნალობა ჩემთვის არასოდეს არ ყოფილა. ყოველთვის აქვს მნიშვნელობა, რომ კონკრეტული ადამიანები იყოთ გარე და არ იტანჯებოდნენ ციხეში, მაგრამ იმ პოლიტიკური ბრძოლის დასასრულებლად, რაც მე მგონია სწორი, თითოეული პოლიტიკური პატიმრის გამოშვება არ არის საკმარისი, ბრძოლის დამთავრებაა საკმარისი. მართლა დამთავრება და შერიგება. ხელის ჩამორთმევა პარლამენტში თანამშრომლობის რეჟიმზე გადასვლა, ნაცვლად გინებისა და ჩხუბისა. ჩხუბიც იქნება, კამათიც იქნება, რაღაცა იქნება, მაგრამ ოფიციალურად ქვეყნის მოსახლეობამ იცოდეს, რომ არსებობს ქვეყანა ორად დაყოფილი. ნაციონალური მოძრაობის მადლობა იაკობ. არის სიგიჟე. უნდა დავასრულოთ და